Evandeli, cum a copilul var, როგორც ხალხის მოსულის მხრივ, ასევე სიტყვებში გამოსულია მხარეების მხრივ, მეგობრების მხრივაც. Ნინო ბურჯანაძე, სოხატაროში და გურიაში საერთოდ პოლიტიკის პატივის შემეთანხმება ხალხი და უყვართ და ეს დღევანდელი ფაქტის ამისი შედეგი არის, რომ დღეს მოვიდა ხალხი საკმაყოფილებოდ და აღყოფილი ვარ, რა თქმა უნდა, დღევანდელი შეხვედრით. ესე იგი, მამია ბარამიძე, პრეზიდენტობის კანდიდატი, ნინო ბურჯანაძე, სოხატაროს საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი. დიდი მადლობა. Შეათასეთ ეს გურიაში პირველი დღე არის რაც და თუ ჩვენ ფიქრობ მე მეგონა იმ განცხადებას დაკავშირებით იმის შემდეგ კითხ თუ მე პირდაპირ იმასე გავაკეთე ეხლა მე გქვიდა ეს თქვენ ხარ დამიშოთ კი აი პრემიერ-მინისტრმა გუშინ გააცელა ოფიციალური განცხადება და თუ შეიძლება რომ შეაფასოთ ეს თუ გაეცანეთ პირველ რიგში კი რა თქმა უნდა გავეცანე დეტალურად მინა გითხრათ რომ რა თქმა უნდა ბატონო ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილებას ჩვენ პატივისცემით უნდა მოვეკიდოთ და რაც თავარია ჩვენ არ უნდა ვიყოთ უმოდურები არ უნდა დაგვავიწყდეს მისი ძალიან დიდი დამსახურება რაც ეხება 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნებს, რომლის შედეგადაც უსისხოდ შვიდობიანად მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ცვლილება საქართველოში, ეს ჩვენ კარგად გვახსოვდეს. მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილება პოლიტიკიდან და თანამდებობიდან წასვლასთან დაკავშირებით შეიცავს გარკვეულ სერიოზულ რისკებს და საფრთხეებს. Კერძოდ, რომელიც არის ძალიან რეალური. Თავარი არის ის, რომ ამ სიტუაციაში იზრდება ძალიან სერიოზული ალბათობა, ჩნდება, რომ მართველი კოალიცია პარლამენტში დაიშლება. Ეს არის ძალიან რეალური და ძალიან, ასე ვთქვათ, დიდი ალბათობა. Ამასთან ერთად მონოლითურობას სინარჩუნებს ნაციონალური მოძრაობა, რომელიც შეიძლება აი ესეთ სიტუაციაში საუმოდ კიდევ უფრო გაძლიერდეს. Და თანაც რჩება აბსოლუტურად გაურკვეველი საშინაო და საგარეო პოლიტიკური ვითარება. Და ეს გაურკვევლობა შეიძლება კიდევ და კიდევ უფრო გაღრმავდეს. Ანუ მე მინდა გითხრათ, რომ თავარი საფრთხე, რასაც შეიცავს ბატონი ბიძინა ივანიშვილის წასვლა პოლიტიკიდან არის, რომ ჩვენ შეიძლება წავიდეთ სულ უფრო და უფრო მეტი პოლიტიკური გაურკვევლობისაკენ. ამ ვითარებაში, რა თქმა უნდა, მე იმედი მაქვს, რომ ქართველი ხალხი მომავალი საპრეზიდენტო არჩევნებისათვის გააკეთებს სწორ არჩევანს. იმისათვის, რომ ეს ქვეყანა არ დარჩეს უპატრონოდ. Და რომ აი სწორედ აი ესეთ გაურკვეველი პერსპექტივის ვითარებაში ჩვენ გვჭირდება არა რაღაც სიმბოლური, სუსტი, წარმომადგენლობითი პრეზიდენტი, არამედ გვჭირდება სწორედ ძლიერი პიროვნება, გამოცდილი პოლიტიკოსი, კომპეტენტური პოლიტიკოსი, რომელიც ნამდვილად შეძლებს უპასუხოს იმ გამოწვევებს, რომლის წინაშესაც დგას დღეს ჩვენი ქვეყანა. Და მე ვფიქრობ, სწორედ ასეთი პოლიტიკოსია ქალბატონი ნინო ბურჯანაძე. მე მჯერა, რომ აი ესეთი რთული პერსპექტივის წინაშე ჩვენი ხალხი გააკეთებს სწორ არჩევანს. Roșia face comandele de calbatononime, curia și da, iscat, vizitemi, cine s-ar ține o campanie, da, tu ce eleva, am venit și hotra, opet contrast, da, tu ce eleva, ești abia cleva. Medalian, cum a copilul, are imgan scopi, trase, ați măsat hleoba și uhed, da, tum țarat că onda puni are imzime, imitam roma, da, mie neps, medalian, beuri probleme, biați uhed, rogorț, sa er to sa cu economaseve, socialuri, economicuri probleme, bi. Მე ნამდვილად ძალიან კარგად ვიცი, როგორ უნდა მოევლოს ამ პრობლემებს, როგორ უნდა წარიმართოს ქვეყნის პოლიტიკა იმისათვის, რომ როგორც ქვეყნის გარეთ, ასევე ქვეყნის შიგნით დაალაგდეს ქვეყნისათვის სასიკეთოდ მიმართულებები და ადამიანებმა იგრძნონ, რომ ღირსეულ ქვეყანაში ცხოვრობენ და ეს მათ ყოველდღიურ ცხოვრებაზე აისახოს და მე ვპირდები მოსახლეობას და ამას ნამდვილად შევასრულებ, რომ დავამკვიდრებ სამართლიანობას ყველგან და ყველასათვის. Ეს იქნება, ასე ვთქვათ, ჩვენი მთავარი დაპირება, სამართლიანობა ყველა მიმართულებით, ყველა ადამიანისათვის და ამას აუცილებლად გავაკეთებ. კალბატონო, ეს საგარეო საქმეთა მინისტრი უარია თქვა CSKO-ს მიერ რეგისტრაციაზე და თქვენ ხორ შეაფასებით ამ ფაქტს?
Ara, ver gătuit, mă tocmai când găvigeș informația. Rogurți uris sarmi cuirses gadați potele pe centraluri să arcem no comisii sa, tumța n-am duilat calbtoni salomer, irseuli calbtonia da, araperi sați în alb de gome, pirata tarm condarum, masa maraton și monațile oba, mie homagram. Albat, manunda ipicros, tavat miros, gadați potele ba, tumas undarum, gagrzelus, sa prezidentul arcem și monațile obispin.